მე თავდაპირველად უნდა გითხრა, თუ როდესაც ეს ფაქტი მოხდა, მე მეგონა რომ უამრავი ორგანიზაცია, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობაზე მუშაობს, მილიონობით დოლარი შემოდის ქვეყანაში, აი უამრავი ორგანიზაციის დასაფინანსებლად და მეგონა რომელიმე ორგანიზაცია ხელს მოკიდებდა ამ საქმეს. მაგრამ თქვენ თვითონაც ნახეთ, არც ეს ორგანიზაციას, არც ფემინისტურ ჯგუფებს, არც ქალთა ორგანიზაციებს კაცისთვის ხმა არ მოუღია აი ამ ძალადობაზე, ხო? არა და ქალთა მიმართ სოლიდარობა ყოველთვის არის ჩვენში, ხო? ეხა ტრანსგენდერი იქნება თუ ჩვეულებრივი ადამიანი ხალი, ყოველთვის რაღაცა კეთდება, როდესაც ძალადობა ხდება. ამიტომ პირიქით, ბაია პატარაიამ კალბატონი თვარისა დაადანაშაულა, ის პროვოკაცია მოაწყო და ის კი არ დაგმო ის მისი კმენტები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უკვე ჩართული ვართ ამ საქმეში, უფლებამოსილ და გაერთიანება. მე ესეთი შტაბილიზება მჩება, რომ ნიკა გვარამიას რაღაც ლიცენზია აქვს აღებული ადამიანების ცემაზე და გინებაზე და ესე იგი როგორც უნდა, ისე იქცევა. რა, იმიტომ რომ როდესაც ის ასეთ კმედებას ჩადის, პასუხიც უნდა აგოს და прокуратурის მხრიდან არაფერი არ გაკეთებულა დღემდე, როდესაც ორ კვირაზე მეტია გასული. ჩვენ შუამდგომლობა შევიტანეთ უკვე ისანი სამგორის პროკურატურაში იმის გამო, რომ დღემდე კაციშვილი არ დაუკითხავს, არც ერთი მოწმე არ დაკითხულა ამ საქმეზე. არ გამოთხოვილა ის ვიდეო მასალა, რომელიც ტელევიზიებმა გადაიღეს. არ დაკითხულა თავად ნიკა გვარამია ამ საკითხთან დაკავშირებით. ბრალი არ აქვს აყენებული მას. დაზარალებულად არ არის ცნობილი ასევე ქალბატონი თვარისა ნავერიანი. არ ჩატარებულა არავითარი საგამოძიებო მოქმედება, რომელიც ნათელს მოხფენდა იმ რეალურ სურათს, რაც იქ მოხდა და გაუგებარია რასაკეთებს საერთოდ გამოძიება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვიღაცა ეთყობა ამ ადამიანს ფარველობს და უნდა რომ შრალი ამოვიდეს აქიდან. ეხლა ვერც ბოდიში და ვერც ვერავითარი მისი ხრიკები ვერ შეგვაჩერებს ჩვენ, სამართლიანობა იზეიმებს. 126 მუხლის პირველი ნაკრძალი აღძრული საქმე, მაგრამ იქ სხვა რაღაცებიც იკვეთება. ჩვენ დავინახეთ, რომ მუქარებიც არის, როდესაც ეს ადამიანი ემუქრება და რატომ იკავებს თავს გამოძიება ბრალის საყენებისგან, დაზარალებულად ცნობისგან, ის რომ თვარისა ნავერიანის მიმართ მართლაც განხორციელდა ძალადობა, ამის დასტური არის ის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომელიც ჩატარდა და ის დაზიანებები დადგენილია უკვე, რაც მიაყენა გვარამიამ. აგრეთვე ის ვიდეო მასალა, სადაც თვალნათლივშავს როგორ ფიზიკურად ეხება და ამიტომ რატომ არაფერს არაკეთებს პროკურატურა ამ მიმართულებით, ჩვენთვის ამოცანაა. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გეგმავთ სხვადასხვა სამართლებრივ მეთოდებით ბრძოლას. ასევე არ გამოურიცხავთ, რომ ჩვენ პარლამენტშიც და დიპლომატიურ კორპუსთანაც ჰქონდეს შეხვედრები, სხვათაშორის ჩვენ უშინ წერილები გავაგზავნეთ იურიდიულ კომიტეტში, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში, გენდერულ თანასწორობის საბჭოში, რომლის ხელმძღვანელია თამარ ჩუგოშვილი და ვითხოვთ, რომ პარლამენტმაც გარკვეული რეაგირება მოახდინოს. გაუგებარია, ესე იგი, ეს ქალთა ორგანიზაციები მხოლოდ ნაცისტების და ტრანსგენდერების უფლებებს იცავენ და ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც ნაცმოძრაობის მსხვერპლი არიან, ქალებზე მაქვს ლაპარაკი, მათი უფლებები არ უნდა იყოს დაცული, თუ რაშია საქმე. და ქალბატონი თვარისა ნავერიანის მიმართ კიდევ ხორციელდება გარკვეული ზეწოლები სოციალურ ქსელში აი ამ პიროვნების მიმართ, მხრიდან ნიკა გვარამიას მხრიდან. და ცინიკური ბოდიშები, რაღაცა სარკაზმული გამოხტომები და მოუწოდებ საქართველოს მთავარ პროკურატურას ბოლოს და ბოლოს დაიწყონ საქმის კეთება. ორ კვირაზე მეტია გასული, იმიტომ რომ ეს ყოველი გაჩერება და მათ მხრიდან სამართლებრივი მეთოდებით მუშაობაზე უარის თქმა არათუ აფერხებს გამოძიებს ხელს უშლის, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვიხილოთ ის, რომ ის ვიდეო მასალა, რომელიც უნდა გამოითხოვონ მათ იგივე რუსთავი 2-დან, სხვა ტელევიზიებიდან, შეიძლება მე რაღაცა პრობლემა იყოს მათი საქმეზე დართვასთან დაკავშირებით. ეხლა კი აქვს რაღაცა მასალები, მაგრამ ოფიციალურად უნდა დაერთოს და ხალხით დაკითხონ უნდა და რეალურად ეს ადამიანის დაზარალებულად ცნონ. ამიტომ მესმის ცოტა რთული არის, პოლიტიკური ფიგურაა, ტელევიზიის დირექტორია, მაგრამ გვერდს ვერ აულით იმას, რომ დანაშაული არის მომხდარი და ამაზე უნდა გაეცეს პასუხი.